ჯერ კიდევ არ განელებულა ის ემოციები, რომელიც საქართველო-პორტუგალიის მატჩით მივიღეთ, დავიმუხტეთ და ისტორიული გამარჯობა, რომელზეც ძალიან დიდ ხანს საუბრობთ, ალბათ ვისაუბრებთ მრავალი წლის განმავლობაში. არც დღევანდელი გადაცემა ამ მხრივ გამონაკლისი, საინტერესო სტუმრებთან ერთად საუბრობთ ისტორიულ მოგებაზე. მაკა მახარაძე, ბავშვთა საბალეტო სტუდიის ხელმძღვანელი და ივიკო მახარაძე, მსახიობი და სპორტული კომენტატორი არიან ჩვენთან ერთად. დილო მშვიდობის, მოგესალმებით. დილო მშვიდობის, მოგესალმებით. რა კომენტარს გააკეთებთ? პირველი რიგი ალბათ მის ბატონო ნიკოსთან გვექნება, როგორც სპორტულ კომენტატორთან. აი რა თქვენს თავში რა ხდებოდა? ამ ქვეყანაზე არ ვარ სიხარულისგან. შემელია თქვა მართლაც. ეხა ერთ-ერთ გადაცემაზე უარი თქვი, პირდაპირ თქვი თან მიზეზი. მე არ ვარ ფეხბურთის კომენტატორი. ამიტომ ხა თამაშის გარჩევა ჩემი მხრივ, ცოტა აღოს უხერხული იქნება. ხო, აბა ჩემი მხრივ. არა, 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 შენ საერთოდ არ ხარ კომენტატორი და მე. და ასე თქვა, თუ ცოტა სხვა სახეობა, მე და ლაშა მაგალითად ხშირად ერთად ფეხბურთის კომენტატორები ვართ. ეს სხვა არის, მაგრამ აქ არ არის მართლა აბსოლუტურად ვეთანხმები მაკას, აქ კომენტატორობა არა, ეს არის რაღაც მოვლენა, არ ვიცი. აი რა დავარ ამ სიხარულს, რა დავარ ხო არ ვიცი. განცდილი გვაქვს კი 91 წლის გამარჯობა, 64 8 წლის ვიყავი 64 წლის, მაგრამ მახსოვს 18 ნოემბერი იყო, როდესაც თბილისის დინამო ჩემპიონი გახდა თემურის დაბადების დღეს. და ვერ აღვიქვი ერთი რაღაცა, რატო იყო დღეს დემონსტრაცია ქუჩაში 7 ნოემბერი დამთავრდა უკვე. ვიცი რა, რატო მეთქი პარადი ვიკითხე მახსოვს. მაშინ პარადი. პატარა 8 წლის არომია. არა, ხო, რაც გინდა ის დარქვი, არა აქ ამას მნიშვნელობა. აი მართლაც არ ვიცი. რაღაც წარმოუდგენელი სიხარული მოგვიტანეს. და ყოველს გესმის ხო ეს უკვდავი ფრაზა, რომ ზეიმობს და ნუ მთელი სოფლიო მისი დედაქალაქი და ეს ბატონი კოტეს მიერაც მე, მაგრამ მეც კი მიხვედი იმისა, რომ შენ საბავშვო ბაღშიც არის გავი ჯერ ალბათ. ხო, დაბადებულიც კი, მაგრამ მინდა თქვი ერთი რამე, სულ ფიქრობ რომ აი ბატონი კოტე ნეტა რა სიტყვა და ამ დროს და როგორი ხერხი შეიძლება ვერაფერი ვერ თქვა სიხარულისგან, ასეთი სიხარულისგან. ისიც დიდი სიხარული იყო რა ზია ლაპარაკი. ეხლა მთლად მოდი შევშენებ. არა, არაფერი, უბრალოდ რა არის, იცით, ხა თბილისის დინამო ჩვენთვის საქართველოს ნაკრებიც იყო და ყველაფერი იყო, იმიტომ რომ უბრალოდ სხვა ფორმა არ არსებობდა. აი ერთხელ თქვი კიდეც საფეხბურთო გადაცემაში, საქართველოს ნაკრები თუ შედგებოდა 4 წელიწადში ერთხელ საბჭოთა კავშირის ხალხთა სპარტაკიადაზე და მართლაც ძლიერი შემადგენლობით 79 წელს იყო, იმიტომ რომ 80 წელს მოსკოვში იყო ოლიმპიადა და ამიტომ ეს ტურნირი ჩაატარეს რაღაც გამო. აი ეს იყო და ეს საქართველოს ნაკრები პრაქტიკულად არ არსებობდა. იყო თბილისის დინამო, ის იყო ყველაფერი ჩვენთვის. და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ის გამარჯვება, მაგრამ აი გავიდა წლები და როდესაც მოგვეცა საშუალება საქართველოს ნაკრები გასულიყო საერთაშორისო ასპარეზზე, აი ამ სახელწოდებით და არა როგორც კლუბი, სულ სხვა ემოცია ყოფილა და აი სულ აი ეს რომ მართლა აი პარალელის გავლება, რა თქმა უნდა, ისიც უდიდეს ბედნიერება იყო ესეც, მაგრამ აი სულ სხვა ემოცია, როდესაც ეს არის ქვეყნის ნაკრები. ფორმა იცვლება და ყურების ფორმაც კი. მე მიწესს ოჯახში როგორ ხდებოდა თქვენთან შეკრება, ვინ იყრიდა თავს და ამ ყურების დროს როგორ ირჩეოდა ეს ამბები. და ვიცი რომ ძალიან ბევრი ექსპერტი, სხვა ექსპერტიც ყავდა თქვენს ოჯახს. ფეხბურთის თვალსაზრისით, რომელიც წინასწარმეტყველებასთანაც კი გამოირჩა, უწინასწარმეტყველებულ თქმა, რაღაც წინა პროგნოზ კი. დედა ჩვენი ხო? კი. ეს უბრალოდ, როდესაც ხა საბჭოთა კავშირის ჩემპიონატი იყო, ნუ ხა წარმოიდგინეთ, ჩემი თაობა, ნუ აღარაფერს ვამბობ ჩემზე უფროსებზე, ჩემი თაობაც კი. თუ შეიძლება. ნუ აუ. უფროსები ხარ და
Рами да ткало. Овде ти се сабцота како што е чемпионати, но кој чуе таа некој би бил Тембурис, Мегобре, Автомахарадзе, Жанри, Лодашо, Летели, некој би бил ни тоа. Ертату уредит турист се ходи. Зогде, посвата што Тбилиси Динамо стамбаше арико. Кој стамбаше ико, маграм. Чуе ти што конда има спичте дома им стамбаше вин мој гебдан. А е седа кого сагаца се. Քապս այգեպտեն, սամի մանետի, խուտի մանետի, որ հատոցները երտեր ծավտոտը մոյտանդա խինկաս, մոյտանդա խինկաս, սագեմուրում, նուր ացկավունդա։ Դա դացեր դեն անգարիշ եվ, սավ թոմ ախարած եմ ագարդը, դացեր դարաղաց Հորի տոլ դամտավտեմ, ավի դոտա, արդպուլս դատեմ դա առապել, որի տոլի տոլ դամտավտեմ։ Գիմզատեմ դոտ սաճում մարդը ամդրոս։ Ամդրոս, այդ մկի զոգադատ գուզ շեմատք է արի ռոգոր արիխով, մագրամ, ռոգ գիտխանցում, սա էրթոտ այն տերեսեմ դա, վիսրամ դենի կուլակ, առայա, մագրամ, այդ անգարիշիս գամոցնոբաշի, իխոր դիդոստատի։ Հատորայութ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 յ Ուելա կարպելման բոնիարոս էպիրատ հիցիս, ուելոտպերի ացմաշին բատոնմա կոտեմ էթերիդան գադմոսսաս ուլի էտ սակարտովոլոստար, ոգոր գաբետնի էրամ թելի էրի իմ գամարջույպից տա, իմ կոնգրետ ուլի պրազիտ Հաղթե բոտաս աղջիտք են իրագիտքրատ իսետի, ոջախիս ձևրեպս հած սմենելմա մաշին էր մոյի սմինադա մաղուրեբոլմա արիցիս։ Սակմե ռաշի արով, ռոտեսաց խոյլադից ավետիտ դասախոյդրած գունդիստ, հարճաբոխա գունց։ Սոպիկոց, խելա, այրոդրոպչի վարդտա, գատբովի դամ, թելի գունդի խելիս խելձ է ատարեր, առարի։ Մեր ենց ես հեկավսով դամի բար եսով ուշիշրոյ բաշիոդա, Համ դենի մեծ լիս մեր եցքար, այսիշրով եմ այսեն չէ, մի գամում մի շվեմ դա եխամ եմ ոսկովի դանուկ, արգի, ճերետի, այդ մարդլակ ամբով գուծ պելատ, այս լեգենդար ում էլից, չէր մա կոլեգ եմ, ժուրնալիստ եմ աշեք Ի, մարդլա ռեպորտաժի սվլելու բիսաց դա մանամդեց իղով շենիշուն է բիրով նուամբովտ կարտուելի պեղմուրտել է բետքույթ, սապջոտա պեղմուրտել է, էս իղով, մարդլա ծրո դաբրում դա ռեպորտաժի դա կիդև էրտխել գաղապտխիլ ես մագրամ Ես խելապերի ուկե ծոտարի խուստի տացխնար է ուլի։ Կատավլիլի։ Կատավլիլի ուկե։ Այս էմոցի առած գինդոդար, ոպիլի խորը այդ չամոսում, հար չամովի դա, նում հրալուս։ Եխա գասագեմի Մաշին չեմ իսակմիցվի խավետքով ադակավելուլի դեղցեք, ավ դիջերկի դեղա։ Հողորդք է խլա։ Հագրամ գվարմը ավիսիսնադը դղես ու կեխարձ։ Հարա, գվարմարքնա։ Կոմագի ուսենակի վարեն։ Չեմ թույս կո Եսլա ուկ է աղարունդը մեկ ուրեմինը, մար արշեից լեպան։ Հին մեր չէ դարճա գուգրիլին, արձ արմո միտգենի է։ Հոտա այս գուլիրոմ ագիչոգտատ դա ագմիտում կսիսլիկ, ոյլաս ռոգորի գոտքանի եմ սիտք։ Եխաց մաժրի
ლაპარაკობ. ისეთი ემოცია იყო, რომ აი, მე მეკონა თავი გამისკდება, აი კივილისგან და სულ გადავირიეთ. მე ვიყავი, არ ვიყავი სახლში, ჩემი ძახლის დაბადების დღე იყო და აღნიშნებოდა ფართოდ. და აი ეს საზოგადოება, რომ კიოდით და წიოდით და თავს ურტყარდით კედელს, აი წარმოუდგენელი ამბავი იყო, წარმოუდგენელი. თან მე ახლა არ გავხასოსვამ, რომ ჩემ აზრს არავითარ მნიშვნელობა არ აქვს, იმიტომ რომ ახალბედა გულშემატკივარ. ახალბედა მნიშვნელობა აქვს ჩვენთვის თქვენ აზრს, რა თქმა უნდა, მაგრამ აი წარმოუდგენელზე გამახსენდა. როდესმე წარმოგედგინოთ, რომ საქართველოს ნაკრებს რონალდოს მოუწევდა თამაში და აი ამ შედარებას კი მოგებდა. აი რა არის, იცით, ეგ არაფერი გააჩნია რა დონეზე თამაშობ. იცით რა, ერთი შეხვედრა შეიძლება ესპანეთსაც ვეთამაშეთ და მსოფლიო ჩემპიონი იყო, მაშინ თბილისში მოუგეთ თამაში. მოქმედ მსოფლიო ჩემპიონს, მაგრამ სხვა არის სად თამაშობ, რა ტურნირზე. და აი აქ აქვს ამას მნიშვნელობა. ეს არის ევროპის ჩემპიონატი. აი აქ როდესაც ხვდები რონალდოს გუნდს, აი ეს უკვე რა თქმა უნდა. ან არავინ არ თქოს, რომ აი ბოდიში, მაგრამ მეორე შემადგენლობით გამოვიდა, არ უნდა და მოგება. ეს არის პრესტიჟის ამბავი მათთვის, რომ ასეთ მნიშვნელოვან ფორუმზე ასე არ უნდა აგებდნენ ყოველ შემთხვევაში. არა, ჯერ ერთი მეორე შემადგენლობა რას ნიშნავს? პორტუგალიის ნაკრების 25 კაცი რო ხარ? ბევრისთვის პირველი არა. ხო, ბევრისთვის პირველი, საოცნებო პირველი შემადგენლობაა პორტუგალიის მეორე შემადგენლობა. მეორე ცერტი ნებისმიერ ასეთ შეხვედრაში, როდესაც მეორე შემადგენლობა გამოდის წინა პლანზე, ეს არის მათთვის შანსი, რომ პირველში მოიგონ ელემენტარულად თავის თავს კარგი ფასი დაადოს. ეს კარგი თამაშით ის კარგ კონტრაქტს მიიღებს მომავალში. ელემენტარული პროფესიონალი დონით რო შევხედო თამას. ასე რომ თუ გამოდის სათამაშოდ ის, რომ მე განაღდებული მაგაცა და ეს ამოხ ეხა რა თქმა უნდა რაღაცა დოზით ასე იყო, კი. იმათ მართლა განაღდებული ჰქონდათ პირველი ადგილი, მაგრამ არავინ ფიქრობს, რომ გამოვიდნენ ასე იყო. ასე უნდა ასეთი, ესეთი. ჯერ ერთი, დავიწყოთ აქედან. ყველამ კარგად ვიცით, რომ პროფესიონალიზმი, რაც სამწუხარო წლების განმავლობაში ჩვენ გვაკლდა, იქ ყოველთვის იყო მაღალ დონეზე. თუნდაც აი ამ კუთხით, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ნებისმიერ ფეხბურთელისთვის. სარფიან კონტრაქტს, კარგ გუნდში თამაშს და აქედან გამომდინარე, გამოვიდეს ისე რომ არაფერი არ გააკეთოს. თუ აი ხანდახან შეიძლება უკვე შემდგარმა სუპერ ვარსკვლავმა რომელიმე თამაში გაატაროს. ე ოღონდ ისიც ძალიან ძალიან ისიც იშვიათად, იმიტომ რომ პროფესიონალიზმი მათთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. მაშინ ესპანეთზეც ჩვენი შეფასება არ არის, ხო? მე არ მინდა რომ გამოგჩეს ჩვენ თქვით უცხოური მედიის გამოხმაურებაზე, მაგრამ როცა თქვენი შვილი პირადად ესწრებოდა კომენტარებს და თურმე ინგლისი გულშემატკივრობაზე უარს ამბობს და საქართველოსკენ გადმოდის. არა, იმავე დღეს აი ახალი ერთი რამდენიმე ნახევარსაათს დამთავრებული იყო და იმ წუთში კომპიუტერში ინგლისური საიტი მოძებნა რაღაცა და ინგლისელი გულშემატკივარი ამბობს, მოდიო რა, თითქმის ერთნაირი დროშები გვაქო. 4 პატარა დროშა მივამატოთ ჩვენ დროშას და ამ გუნდს გულშემატკივრობთ, იმიტომ ჩვენზე კარგად თამაშობენო და ეს რას მოვესწარეთ ხო? ინგლისზე მაგრად თამაშობთ, ხო? რეალურად. თან ეს იყო აი უბრალო საიტი ჩვეულებრივი რიგითი გულშემატკივრების. გულწრფელად ამბობდნენ აი წამაკითხა თვითონ. ეხა მინდა რომ ესპანელებს წავიკითხოთ. ესე იგი, ხო, ესპანელები სხვათა შორის ესპანური და ქართული ფეხბურთი ძალიან გავს ერთმანეთს. ყოველ შემთხვევაში ის ქართული სამხრეთ ევროპული ფეხბურთი, ჩვენ იდენტობასთან ახლოს არის და რომელსაც მანამდე ვსაუბრობდით სხვადასხვა საფეხბურთო სპეციალისტებთან ერთად, რომ რასაც ესპანეთს ნაკრები დღეს თამაშობს, 60-იან წლებიდან მოყოლებული მანამდეც და შემდეგ ქართული ფეხბურთელები და ქართული გუნდები თამაშობდნენ ამასთან. ეს ეს ალბათ ძალიან სიმბოლური იქნება, რომ საქართველოს ესპანეთ შეხვდება. ეხლა ყვავსთან დამარცხებული, როგორც აღნიშნეთ, მოქმედი მსოფლიო ჩემპიონის რანგში, თან ესპანეთში გასვლაზე გამართული შეხვედრა. ამის შემდეგ ყველაფერი ისე არ წავიდა ჩვენ ურთიერთდაპირისპირებებში, როგორც ჩვენ გვსურდა, მაგრამ გამოსვლების შანსი არის, ხო? რატომაც არა, ყველაფერი ხდება, ერთი მატჩია და ბატონო იყო, თქვენთან მაინტერესებს, აი ობიექტურად როგორ ფიქრობთ, რა უნდა იყოს ჩვენი მთავარი კოზირი აი ესეთ ძიმე შეხვედრაში? მთავარი კოზირი მე მგონი, კიდე ერთხელ ვიმეორებ, ხა მე მაინდამაინც
არ მიმაჩნია ჩემი თავი ფეხბურთ სპეცია. ჩემ თავი ჩვენთვის ჩვენ თავი დადებითი მხარე რა მიმაჩნია, რომ აი ჯერ ერთი გუნდში იგრძნობა საოცარი დისციპლინა. აი კარგი, ძალიან საქმიანი დამოკიდებულება თამაშისა. Და აი პროგრესულად წავიდა ყველაფერი წინ. ჯერ ვერ მოვიგეთ თამაში, წავაგეთ, კი ბატონო, აბსოლუტურად ვეთანხმები ყველას, რომ თავისუფლად შეიძლება და ის თამაში არ წაგვეგო. უბრალოდ თურქებმა ორჯერ ისეთი ბურთი გაიტანეს ჩვენ კარში, რომ ყოველდღე არ გაქვს. ყოველდღე კი არა, ნებისმიერ ტურნირსო დაამშვენებდა. ხა რაც კარგია ფეხბურთში და გინდა ჩვენ მომეტოქებდეს, არ გვინდა კი რომ გააკეთოს, მაგრამ ხა ის ბურთებზე არ ვიცი, მე მამარდაშვილი მიმაჩნია გმირად. ასეთი თამაში მეკარის თან რამდენიმე თამაში გადაბულა, ხო? არ ვიცი. ბევრი კარგი მეკარე იყო ქართული ფეხბურთის ისტორიაში. მეკარეების პრობლემა, აი ესეთი თამაში მეკარის, არ ვიცი. და აი მაგრამ დავმარცხეთ პირველ თამაში. მეორე თამაში უკვე ფრეთვი თამაში, მესამე თამაში მოვიგეთ. ანუ აი ამ დისციპლინას სწორად მივდივართ. დინამიურად, კი ბატონო. სწორად მივდივართ და აი ამის იმედი მაქვს. ჯერ ერთი რა არის, ისიც ვთქვათ, რომ გულშემატ კი ვარი, კმაყოფილი არ არის. მოვიგე კიდე მინდა. ესეც უნდა იყოს. გულშემატ კი ვარი, მაქსიმალისტი უნდა იყოს ყოველთვის და ყველგანასია. და აი მოუთმენლად ველი ამ შეხვედრას, რა, იმიტომ რომ რაღაც ძალიან მჯერა, რომ მაგრამ როგორც არ უნდა მორჩეს. არა, ამას არ აქვს. არა, სულო ვერცე თამაში აქ წარმატებისთვის ვერ მიგვეღწია. აქ მოხვედრა და ამ ნანატრი ოცნების ახდენა უკვე არის. რაც ჩვენ ფეხბურთელებმა აი ამ ჯგუფურ ტურნირზე გააკეთეს. 4 ქულით გუნდები დარჩენ ჩემპიონატს მიღმა. უკრაინის ჯგუფს გულის ხო? კი ბატონო, ყველას 4 ქულა. 4 ქულა ყველას და 4 ქულით ვერ გავიდა უკრაინა, ხო? აი რაც ჩვენებმა უკვე გააკეთეს. აი ჩავიდნენ პირველ დებიუტანტი ევროპის ჩემპიონატზე და აი კიდე ერთხელ გავუსვეროთ ინგლისელ გულშემატკივარს ატკბევენ ესე, რომ მოდი უგულშემატკივრო სამშობლოში შეაყვარეს თავი, ამაზე დიდი რა შეიძლება იყოს. ისევ გაოლე პარალელ ცნობილი ფრაზაა, ხო, როდესაც ლივერპული დავამარცხეთ. მაშინ იყო ევროპის პირველი გუნდი. არავითარ ერთ-ერთი პირველი. უბრალოდ საუკეთესო გუნდი იყო იმ წლებში ლივერპული. მოუგეთ 3-0 და ამ დროს რუსთაველის თეატრი იყო ინგლისში. და რიჩარდ მესამეთ მართლა მოიხიბლენ და ესეთი სტატიები იყო მართლა, რომ ქართველებმა გვასწავლეს როგორ ვითამაშოთ ფეხბურთი და როგორ დავდგათ შექსპირიო. ნუ ეხა ეს კი გასაგებია თავაზიანობა ყველაფერი, მაგრამ ამაში გულწრფელობაც იყო და რეალობაც. მაშინ ვასწავლოთ ესპანელებსაც და 30-ში მოკლედ კიდევ ერთხელ ვიზეიმოთ. ძალიან დიდი გამარჯობა. მადლობა.